ნოემბრის ბოლოს მოუკიდეს ფოთლებს ნაღვრიანს, სწრაფ წითელ ყვითლად აფრიალდა წარსულის ზარი, როგორ მეწულდა, როგორ მტკიოდა თავჩაქიმული კაცი თუ ქალი, როგორ მტკიოდა ყველა მართვე ძუნწი თუ ავი, როგორ მტკიოდა შიში მათი დაუფარავი, როგორ მტკიოდა კაცთა ბრძოლა დაუღალავი, როგორ მტკიოდა უსუსულ ბავშვთა თვალებში სევდა, როგორ მტკიოდა ჩაბეჭდილი ყოველი ჩვევა სიყვარულთან, რომ ვერ გასცურა პატარა ნავით, როგორ მტკიოდა კაცი უმეგობროდ, რომ ვერ ვიდოდა, როგორ მტკიოდა იდეალი, რომ არსად ჩანდა, როგორ მტკიოდა, რომ თეთრ წვერიანს ვეღარსად ვნახა, საკეში უკვე ვერცხლისფერმა მეც მომაკითხა, როგორ მტკიოდა ადამიანის საქმენი მრუდე, რომ დიდი შთანთქავს დაუცველ პატარას თურმე, ფოთლები ცვივა, მაგრამ ჩვენ მაინც არ გვეკითხება. ეცემა ცივად ქარის ჭურჭულით და ჩვენ მაინც არ გვეკითხება.